ეხლა ვიმყოფებით ჩემს ნაკვეთში სოფელ ლოშკინეთთან. დღეს 2014 წლის რა რიცხვია დღეს? 17 18 აგვისტოს. მშვენიერი ბუნებაა. ჩვენთან ერთად არის გიზო, შალვა, ლუკაჩო, მე თქვენი მონამორჩილი კაკა ლომიტაშვილი, ჩემი მანქანა, ქვემოთ სტუმრები გველოდებიან. მარხვაა, მაგრამ სოკო გვაქვს წამოღებული, რომელსაც ნახშირზე შევწვავთ, ტაროები. მწვადიც ვინც მარხვა არ არის, მწვადს მიირთმევს. აუ რა ვიბუქსავეო, იციო. კაროჩე, კი არ მიბუქსავია, მაგრამ ცოტა დაბალია ჩემი მანქანა და აქა-იქა მოვდებ, მაგრამ მაინც დიდი სიამოვნებაა რა, ეს ჩემი ნაკვეთია. სადაც სულ მალე თუ არა 1-10 წელიწადში თუ ფინანსები ხელს შეგვიწყობს, მაგარ სასტუმროს ავაშენებ. აქ არის მრავლად ფიჭვი, ფოთლოვანი ტყეები და რა ვიცი, ძალიან მაგარია რა, წაროსთან ვიყავით ეხლა. პატარა ისიც არის ნაკადული, სადაც შეიძლება პატარა საკალმახეების გაკეთება. ანუ ერთი სიტყვით მაგარი ადგილია რა. ანუ დამსვენებლები დიდად ისიამოვნებენ. ზემოთ არის მონასტერი, რომელსაც ძამის მონასტერი ქვია და გზა გადის აქ. მაგრამ რა უყოთ რომ გზა ესეთი ცუდია, დრო გავა და ამ ადგილზე გზაც გაშენდება, ტურისტებიც მრავლად მოვლენ და ანუ მთავარია მშვიდობა იყოს რა. აი ცოტა ჟურნალისტებსაც დაუყოვეთ რა. წავედით ეხლა, კარგად იყავით, მაგრად იყავით. ეხლა წავიდეთ უნდა ვიქეიფოთ რა, ერთი სიტყვით ძალიან მაგარი დრო უნდა ვატაროთ. აბა დავსხედით.